ვაგრძელებთ ჩვენს სადღესასწაულო გადაცემას, განწყობას ვინარჩუნებთ 29 წელი ხალხისთვის და მათთან ერთად რას უყურებს მოსახლეობა ჩვენს არხზე. ვინაა მათი საყვარელი სახე რუსთავიორის სახეებს შორის და რომელი გადაცემაა შემორჩენილი მათ მეხსიერებაში ტელევიზიის ისტორიიდან? ანანოათა ბეგაშულმა ჩვენი მაყურებელი რამდენიმე რეგიონში გამოკითხა და ნახოთ ახლა სიუჟეტი. Ну, раз заинтересо. Аритиოიც. გამარჯობა. რუსთავიორს უყურებ? კი, კი. რამდენი წლისაა უკვე? 29. ვა. კარგი. სასიამოვნო. უყურებია რა მე თო გამოდივარ რუსთავიორში ხოლმე და ანეკდოტების შოუში ხშირად დავარ ხოლმე. მართლა? დიახ. დილის გადაცემა რომ არის, აი ეს გოგონები მომწონს, ძალიან კარგი არის მაგენის ყველა. ძალიან მიყვარს რუსთავიორის გადაცემები. და ყველა ყველა წამყვანები, ფაცაციათა და სოლოღაშვილიც. და სულ ყველა ის ორი რო არის ამიტომ ავტო და ის მეორე ახალი სანდრო ავტო და სანდრო დიახ მოგწონთ კი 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 აი საუბარი ცეთი აქვს რომ გიძიდავს ინტერეს გიჩენს მათი საუბარი რომ და თან თემებიც ისეთი აქვს დაგებული რომ საჭირო ბოროტო საკითხებია გაიგე ყოველთვის განსაკუთრებულად მიყვარს არჩილ სოლოღაშვილი ძალიან კარგი წამყვანია ყველა სულ ყველა მიყვარს სუ ყველა რო გამორჩეულად ვერ ვიტყვი რა რო პირდაპირ აი მანძამაინს ეს ფაცაცია კაი გოგო იყო და არ იგედება რა თქმა უნდა ვინ ფაცაცია რუსთავიორი 1 ივნისს ხდება 29 წლის ვა 2 წლი ჩემი ბიჭი დიდი ყოფი და ჩემი კიდე 31-ს ხდება უცროსი ბიჭი 1 ივნისს 1 ივნისს ბავშვთა დაცვის დღეს მეულოს მაგრამ ალბათ არიერიხებით როგორ მეულოს მაგრამ ყანზი უნდა მეჯირო ან განსხვავებული ალბათ არიერიხებით კი მეულოს ალბათ მადლობა რუსთავიოს რო აჩუქებს სიმართლეს ლაპარაკობს ყოველთვის. თითქოს არსებობას უსულვებ და რა ვიცი, ყოველივე გააქვს რა. წისვლას თავის საკუთახში. მინდა რომ ესეთი არხები მუდამ აძლიერებდნენ ჩვენს ქვეყანას და ადამიანებს, ვინც დიდი ინტერესით ველით ხოლმე ყოველდღე რუსთავიორის ახალ გადაცემებს. მრავალს და ეს არის წარმატებები. წარმატებები და წარმატებები. ბოლოს რუსთავიორს დაბადების დღეს და ჩემს ყველაზე დასახსოვრებელი შოუ იყო ნიჭიერი, რომელსაც ძალიან ვერდავთ მქონი წელი ბავშვობა მაგაზე გავატარე. ძველია, როცა პირველად შემოვიდა ჩვენი არხები, ერთ-ერთი წამყვანი იყო რუსთავიორი და ეხლა ცეგრია. ბულოცავ რუსთავიორს დაბადების დღეს. ამიულოცავ რუსთავიორს დაბადების დღეს. თან მიხარია რომ რუსთავში ხარ ჩამოსულები და რუსთავიდან დაიწყო რუსთავიორის ისტორიაც. რუსთავიორს ვულოცავ დიდი პატივისცემით დაბადების დღეს. ძალიან კარგი გაწონასწორებული და ისეთი არხია რომ ობიექტურად გაწვდის ინფორმაციებს, არ გზაფრავს და არ ზედმეტ ილუზიებში გამყოფებს. ყველას ვულოცავ ჟურნალისტებს, ოპერატორებს, დირექციას და ასე გაგეგრძელებინოთ. მომწონს რომ ყველაფერს მართალსაც ამბობენ. დილის გადაცემები რო არის ძალიან მომწონს. ექიმები ძალიან მომწონს. იცით რა, რეალურად აშუქებენ ყველაფერს. თითქმის ყველა გადაცემა ერთმანეთზე ბევრად საინტერესოა, მაგრამ ვთვლი რომ რუსთავიორს რაც სხვისგან განსხვავებს, საინფორმაციო გადაცემებია და ვფიქრობ რომ ერთ-ერთი ყველაზე მიუკერძოებელი ტელევიზია არის ეს. რუსთავში ვარ და როგორ შეიძლება არ მოგილოცოთ დაბადების დღე. წარმატებებს გისურვებ და საუკეთესო გადაცემებს. ძალიან კაი გადაცემები გაქვთ ბოლო დროს, ძალიან მომწონს. აი დილის სიუჟეტებია ძალიან საინტერესო და საღამოსაც. ნიჭიერს უყურებდი მეუღლესთან ერთად. ჯეოსტარს უყურებდი ხოლმე ხშირად. ა განსაკუთრებით ნიჭიერს უყურებდით ხოლმე მთელი ოჯახი. აი ფაუს უყურებ ხოლმე. უყურებდი ნიჭიერს, ჯეოსტარს, X-ფაქტორს და ძალიან მომწონდა. მეური კარგი პროექტი მახსენდება და უსურვებ უბრალოდ მომავალში კიდე უფრო მაღალ რეიტინგს და წარმატებები რუსთავიორს. ულოცავ დაბადების დღეს რუსთავიორს. იყოს ყოველთვის ასეთი პროგრამით დაწვრილი და წარმატებებს უსურვებ. რუსთავიორს გელოცავ დაბადების დღეს. გისურვებთ კარგი და ლამაზი სიუჟეტები გაგკეთებიოთ. მოგწონს და მოგწონხართ ყველა. გიყვარხართ. მე რუსთავიორი კარგად მახსოვს იმ პერიოდში, როდესაც ბავშვი რო ვიყავი და სკოლაში რო მივდიოდი. სანამ აი საჭმელს რო ვჭამდი, ჩაის და караქიან პურს, მაშინ უყურებდი ხოლმე ან სპანჯბობს ან რაღაცა და ეგ მახსოვს ძალიან კარგად. გილოცავთ და წარმატებებს გისურვებთ. რუსთავიორი გილოცავთ დაბადების დღეს. ბევრი წარმატებული ეთერი მისურვებია თქვენთვის.